ასე აღარ გაუმეორებია. ეხლა თქვენ კოალიციაში როგორი ურთიერთობები გაქვთ, როგორ გძნობთ თავს? მაინც მინდა ეს კითხოთ და განსაკუთრებით ეს კითხვა გამიჩნდა დავით უსუფაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე გამოვიდა აი მოსმენების თემასთან დაკავშირებით და თქვა რომ ჩვენ დანაპირები უნდა შევასრულოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს გაყოფაზე იყო საუბარი და მთავრობამ თქვა რომ იწყება ეს გაყოფა. ეს ნიშნავს თუ არა იმას რომ თქვენ ისე ეძვირფასებით კოალიციას რესპუბლიკელები რომ აი ესეთი სწრაფი რეაქცია და რეაგირება მოყვა პარლამენტის თავმჯდომარის თქვენივე პარტიის წევრის განცხადებას. პარტიის ლიდერის. კი ბატონო, მე შემიძლია გითხრათ რომ დიდი სიამოვნებით ალბათ პარტიის ლიდერის, მაგრამ არა თავმჯდომარის. ხო, არა, რა თქმა უნდა, ის არ არის პარტიის თავმჯდომარე, ჩვენ პარტიას ეს კომფორტი აქვს. რომ ბევრი ყოფილი თავმჯდომარე არის იქ და ერთად მუშაობენ ყველანი ისე როგორც მოქმედი თავმჯდომარე. დიახ, მე შემიძლია სიამოვნებით გითხრათ თუ ეს სიმართლე არის, რა თქმა უნდა, ხმა ყველას მაგივრად ვერ ვილაპარაკებ, რომ ალბათ ვეძვირფასებით კოალიციას, ამის დიდი იმედი მაქვს, მაგრამ ვეძვირფასებით თუ არ ვეძვირფასებით, ეს ემოციის ნაწილია. მნიშვნელოვანი ის არის, რომ დათოს პარლამენტის თავმჯდომარის ბოდიშს ვიხდი, ძალიან ჩემი აზრით მნიშვნელოვან და ესეთ როგორ ვთქვათ პროგრამულ გამოსვლას თუ შეიძლება ითქვას დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით დღეს წესრიგის მთავარ საკითხებზე მყისერი რეაქცია მოყვა. ეს არ არის მხოლოდ იმით გამოწვეული, რა თქმა უნდა, ვის ვინ ეძვირფასება, გამოწვეული არის მათ შორის იმითიც, რომ მე ვფიქრობ ეს იმ ტიპის რეფორმა, რომელშიც ცოტა დავაგვიანეთ, არსებობდა ობიექტური სუბიექტური მიზეზები აბსოლუტურად. მეც ვიზიარებ იმას, რომ არსებობდა მათ შორის ობიექტური მიზეზებიც ამ რეფორმის არაპირველი დღიდან დაწყების, თუმცა აი იმ დოკუმენტში, რომელზეც იცის საზოგადოებამ, თქვენც ხართ ინფორმირებული დიანა, რომელიც ჯერ კიდევ ორთვენახევრის წინ სამი თვის წინ გაუგზავნეთ ჩვენ კოალიციას, ამაზე საჯაროთაც გაკეთდა შემდეგ ჩვენი მხრიდან განცხადება, მისი რაღაცა ვერსია უფრო შემცირებული მედიითაც გამოქვეყნდა, თუმცა ის რა თქმა უნდა არ არის სრულყოფილი და ადეკვატური. მე ჩართულობას ითხოვთ მუშაობაში, ანუ გაქვთ ეს ეს ვთქვათ პრეტენზია, რომ არ ხართ ბოლომდე ჩართულები ქვეყნის მშენებლობაში, მოდი ასე ვთქვათ, ანუ ჩვენ ვითხოვდით სამი თვის წინ იმ დოკუმენტში, რომელიც 25 გვერდიანია და მოიცავს პრაქტიკულად ყველა სეგმენტს სახელმწიფოებრივი ცხოვრების, რასაც ჩვენის აზრით რეფორმირება ჭირდება და ახალი ეტაპის და ახალი სიცოცხლის დაწყება კოალიცია ქართულ ოცნებას თავის ქმედებებში. და რა თქმა უნდა, თუ კი არის თანხმდრა აზრების დღესაც, ისე როგორც ეს ორი წლის წინ იყო, როდესაც საარჩევნო პროგრამა კეთდებოდა და როდესაც საგანფუძნებელ დეკლარაცია იწერებოდა, მაშინ ჩვენ მზად ვართ, გვაქვს იმისი ამბიცია და პრეტენზია, რომ არა ყველაზე ნაკლებად შეგვიძლია ამ რეფორმებში მნიშვნელოვანი როლის თამაში, მათ შორის და განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას, როდესაც საქმე ეხება სამართლებრივი სახელმწიფოს ჩამოყალიბებისკენ მიმართული. თინა ალბათ ყოველას არეძვირფასებით, მაგალითად უმრავლესობის ლიდერმა თქვა, გააკეთა განცხადება, რომ სადღაც მომავალში ხედავთ ნაციონალურ მოძრაობასთან თქვენს ინტერესებს გადაკვეთილს. მე ხა ნამდვილად არ მინდა უმრავლესობის ლიდერთან დაკავშირებით პასუხი მთელი ამ ხნის განმავლობაში თავს ვიკავებ ამ ინტერვიუზე პასუხის გაცემისგან, იმიტომ რომ ძალიან კარგი პოლიტიკური მეხსიერება მაქვს და ძალიან არ მიყვარს ხოლმე ჩემი პოლიტიკური მეხსიერებიდან გამომდინარე ამბების შეხსენება, ამიტომ არ არის პრობლემა, საზოგადოებას კარგი მეხსიერება აქვს ასევე, არა მხოლოდ ჩვენ. ამ დავით საგანელიძესთან დაკავშირებით რაღაცების გახსენება გინდათ? არა, არ მინდა. ამით დავიწყე, რომ არ მინდა, არანაირი სურვილი არ მაქვს, ჩემთვის ბევრი რამე მახსოვს, ეს მუდამ მემახსოვრება, მაგრამ უფრთხილდები ურთიერთობებს იმ ადამიანებისგან განსხვავებით, რომლებიც მზად არიან ხოლმე უცბად აი ესე ემოციის, ემოციურ ფონზე რაღაცა ისეთი თქვან, რაც აბოლოოში ჩემი აზრით მათვე დააზარალეს. არ გვაქვს ბევრი დრო, ძალიან მოკლედ მინდა ერთ კითხვას თქვენი პასუხი. საკადრო ცვლილებები იყო მთავარი თემა ბოლო ორი კვირის განმავლობაში. როგორ ფიქრობთ, ეს იყო ყოფილი პრემიერის უკმაყოფილების შედეგი? კი, მოქმედი პრემიერის მისამართით ასე შეაფასებდი თუ არა ამ ცვლილებების? მე ასე არ უყურებ ამ ცვლილებების კონტექსტს. არც ერთი ყოფილი მოქმედი პრემიერის ან სხვა რომელიმე თანამდებობის პირის გუნდების კლანების, რაც ახლა ძალიან პოპულარული თემა არის საქართველოში, ეს იყო ძალიან ჯანსაღი პროცესი, არის ძალიან ჯანსაღი პროცესი, ძალიან სწორი, სწორ დროს, სწორად ჩატარებული ცვლილება, განხორციელებული ცვლილებები და აგრეთვე მე ვიტყოდი ჩემი შეხედულებით, ჩემი დამოკიდებულებით, რომ შესაძლოა რაღაცა დოზით ამაში მნიშვნელოვანი როლი ითამაშა, შესაძლოა, რომ პრინციპში დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ დიდი როლი ითამაშა სწორედ მოსმენების კანონის
تانخيل ويزروس قالوا يتربوا ما مولين بما سلنا خواري تطيم إذا نام دلوقت وتصبح كيت متراس قوليش خوف يقوليش خوف بايسروم أيم بروتسس ما أيم ديسكوسيام روملت شو أنا أرجو إنه دارو شم تكاري قصي مرت لرو قيد خد شو أنا مزة بيوري بيسا وبرد كواليتي شغنيت شم تكاري تاتي قصا جارو تتصام سوبري مي بارلو مي تشي مي قاموس ويزروس سبيسيال ورد سبيسيفي ورد تاوغنيشنا روم زاليا نارمين دودا كوي قلنا شيء ديسكوسيات أرمرتو لي قروملت سيقو يميتم رومس شيء أنا ساكوتا سامي نيستروس وفرم خيبس خديدا ميسمي مرت اغريسیا زدیدا سوران عرستورس خودش خود دامینه بیام از خودش خانه ریت افسه بین مرد سبلو جام شم از میشنو باره اکس رقت سه تیپیس کت آرمود گنیپس کی دو پرومت اتام خراب دارم ولی سامو تقریبا استند کاف شیر بیت سلبیس گل ملو بشه چه مخالف داده اس سبلو جام شی عرب ویستوی زاره پریستوی سخن سپس شنده بلو ویستوی نام دولت عاری خو سرگ بلو تون تا سمت خارد خود پری ایست عاری مرتر رگر عاری مرتر داد چون تا ورم و خرخر تا ویدا نگوت سلبینا ایس ریتوری کلی کمپرنتاتیا مولی تسبت کوت روملیس که قنش عاری مرتر این پرو سیسما این دیسکوسیم چه می‌سازد؟ تالیان مرتی واد خویل از دان خواهی است که قطمانم دیس اس ناتلا در کنده ترمود گنیلی رپورمیس آوتسیل بلوبه تندت پیروی پرسنالور دنزه تا شنده گوگل پرسنالور دنزه. تهیه بالشه که تو همکس استی مارس جولی بیس پلیتیزی ره بیشه سخه پیوتو سا پارلمنتو اسبلیس سپت سرمومات گنیلیس کانس خاده باس تو هنو پاس تو خترم سامه زبلوشی میخد میخد دوسو تو هنی امپیتیارو گرد کارتولی اوت نبیس ارتی ծևրիս, կոալիցիս ծևրիս, երդերտի լիդերիս, դա պոլիտիկոսիս ռոմելց ամբոպտրոնք էղնիս մարդուազ է կաղթտք ենց, ամաշիտ կաղթտք ենից լիլի, դա մոնած իլովիս մի հեպակինդատ, ռոգորը պիքրոպտ իսրոմ Ազերբայջան զ Ուկ էտ է սիվիտարը բա արիստու իկնեբա, այս արիս էս արիստք ենի ամպիցիակ, ուպրով մետի ատք ենի ամպիցիակ. Հավտոն դիանը մեր ձալիամտով խարոգոր չանց ծաղաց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 
საქართველოს კი არ შევადარეთ ჩვენ სამეზობლოს. ის კი არ თქვით საქართველოსი უკეთესია ვიდრე აზერბაიჯანში, სომხეთში და ამიტომ მოდით მერე გველაპარაკეთ. მათი ობიექტურობა დააყენე კითხვის. მისი ობიექტურობა დააყენე კითხვის ნიშნის ქვეშ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სხვაობა. იმიტომ რომ როდესაც ბატონი სუარესი დღეს 2014 წლის დეკემბერში სამხრეთ კავკასიაში არის ის წარმომადგენელი ეუთოს. ის რომ იყოს ნებისმიერი სხვა პოლიტიკოსი, რა თქმა უნდა, მე ამას არ ვიტყოდი. იმიტომ რომ ის რომ იყოს ჩვეულებრივი პორტუგალიის პარლამენტის წევრი დეპუტატი და მორჩა, რა თქმა უნდა, მას აქვს სრული, ეკნებოდა სრული თავისუფლება ჩემი გადასახედიდან, იმაზე გაეკეთებინა აქცენტი და მხოლოდ იმაზე გაემახვილებინა ყურადღება, რასაც ჩათვლიდა საჭიროდ. მაგრამ როდესაც ხარ სამხრეთ კავკასიაში წარმომადგენელი და არც ერთი სიტყვა არ გითქვამს, არც ერთი სიტყვა არ გითქვამს იმაზე, რაზეც დღეს მთელი მსოფლიო ლაპარაკობს, რითი შეძრულია მთელი დემოკრატიული სამყარო აზერბაიჯანში. ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნა, განცხადება, მოწოდება, 10 დეკემბრის მანიფესტები წავიკითხოთ და მაინცდამაინც მიხელ სააკაშვილი შედაწუხებს მე და ეს წერა სწორედ ჩემს კომენტარში ვიტოვებ უფლებას, რომ ცოტა არასერიოზულად მიუდგე ასეთ განცხადებას. ხაზგასმით ვამბობ, ჩემი სტანდარტი არ არის ჩვენი სამეზობლო. ჩემი სტანდარტი არ არის არც აღმოსავლეთ ევროპა, რომელშიც რა თქმა უნდა ვითარება გაცილებით უკეთესია ვიდრე საქართველოში. ჩემი სტანდარტი არის დიდი ბრიტანეთი, ჩემი სტანდარტი არის ამერიკის შეერთებული შტატები, ქვეყნები, სადაც დიახ არის პრობლემები, მაგრამ სისტემური, ინსტიტუციური პრობლემები აღარ არსებობს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ არის, ეს არ ეხება ბატონი სუარესის განცხადებას, იმიტომ რომ მისგან მე ველოდები ობიექტურობას და მხოლოდ ამ დროს შემიძლია რომ ვიყო ადეკვატური ამ განცხადებების მიმართ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ეს არ არის ოცნება, დიანა, ჩვენ ამას მივახცევთ მე გარწმუნებით, იმიტომ რომ ის ინიციატივა, რაც ახლა შესაძლებთან და საერთოდ სამართალდამცავებთან დაკავშირებით არსებობს, და დღის წესრიგშია იმ გამოსვლაში თქვენ გახსოვთ ალბათ პარლამენტის თავმჯდომარე, მათ შორის პროკურატურის რეფორმაზეც ისაუბრა. მე გარწმუნებთ, რომ საბჭოთა კავშირს საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ დავასრულებთ, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა ვანოსთვის ენკავედეს შექმნით თავის დროზე უკან დაგვიბრუნა. ამიტომ გასაგებია, ძალიან დიდი ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა, თინა ხიდაშელი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი რეკლამის დრო.